ძალიან საინტერესო იყო რეპერტუარი, რომელსაც თქვენ ასრულებდით, მაგრამ თუმე არ მეშლება. Ik არ გაჟღერებულა თქვენი შესრულებით ნეაპოლიტანური სიმღერები. Მე ყოველთვის არ მახსოვს. ჩვენი არა და ჩვენი არა. სამაგიერო ჩვენმა უსაყვალესმა მეგობარმა და მართლაც სასიქადულო მომღერალმა ტენორმა ოთარ ჯორჯიკიამ არ აჭირო მაგრესი ადამიანი. ჩვენი ოჯახი. ოღონდ ეხლა არის ავსტრიაში და უსურვოთ მას წარმატებები სოფლიო საოპერო არენაზე და მოდი ოთოს მიუძღვნათ ერთობლივი ნომერი რომელიც ჩვენ საგანგებოდ მოამზადეთ. Ჩვენი შოუს აი ამ გადაცემისთვის აქ მე მყავს სვირფასო მეგობრებო 4 1 მეორეზე უკეთესი ტენორი და სამი ტენორის მიერ შესრულებული ნეაპოლიტანური სიმღერები კარგად ახსოვს 4 ჯერ არ ყოფილა 4 ნაიდან არ ყოფილა მოდი ვცადოთ ეს ვერსია და გადავინაცვლოთ ჩვენი შოუს სცენაზე ბრავო cosa una giornata e sole maria serena dopo una tempesta e l'aria fresca pare già ne festa che bella cosa una giornata e sole ma quando fa notte o sole se ne scende me viene quasi una malinconia sotto la finestra tua resteria quando fa notte o sole se ne scende Stai fronte a te, stai fronte a te.